გამარჯობა, მეგობრებო, ვარ გიორგი ცინარიძე, მეხსიერების აკადემიის დამფუძნებელი და დღევანდელ ვიდეოში მინდა რომ უბრალოდ დიდი მადლობა გადაგიხადოთ იმისთვის, რომ ჩვენს არხს უყურებთ. რამდენიმე დღის წინ მეხსიერების აკადემიის არხს შეუსრულდა 1000 გამომწერი და ამისი ძალიან მადლიერები ვართ. ერთი შეხედვით 1000 გამომწერი YouTube-ისთვის არც ისე დიდი რიცხვია, თუმცა ნულიდან როდესაც იწყებ რაღაცას და ამ რაღაცის კეთებაში ასევე ნული გაქვს გამოცდილება, ეს პატარა რაღაცა მიღწევებიც ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან აღსანიშნავია. როდესაც ვიხსენებ პირველი ვიდეო, რომ გვინდოდა რომ დაგვედო მეხსიერების აკადემიის YouTube არხზე და საერთოდ არაფერი არ ვიცოდით, აი კამერის ხმარებას კი არ ვიცოდი პირადად მე. და ძალიან კარგად მახსოვს ის დღე, როგორ წერდით ერთ ვიდეოს 2 დღის განმავლობაში დილიდან საღამომდე, მაგრამ აი ამ 2 დღიანი მცდელობის შედეგად მაინც ვერ მივახციეთ იმას, რომ ვიდეო ისე მაინც მოგწონებოდა, რომ არ შეგვწვენოდა YouTube-ზე ან Facebook-ზე ან სადმე ატვირთვა. ამის შემდეგ კიდევ ცადეთ, შემდეგ უკეთ რაღაცა გაუმჯობეს და მერე კიდე უცადეთ, მერე ცოტა კიდე გაუმჯობეს და მერე მივხვდით, რომ შეგვეძლო დაგვედო რაც იყო, რადგან საიდანაც უნდა დაიწყო და ძალიან მაგარი ვიდეოები არც დღეს გვაქვს, არც მაშინ გვქონდა და თუ არ დაიწყე, თუ არ დადე, თუ არ ატურთე, არაფერი არ გამოვა, ვერც გაუმჯობესდები. თუმცა აი რომ შევადა, რომ 0-დან 1000 გამომწერამდე ჩვენი YouTube არხი და ჩვენი გამოცდილება, მე ვიტყვი რომ ძალიან ბევრი რამე ვისწავლეთ, ძალიან ბევრი ახალი რაღაც აღმოვაჩინეთ და ძალიან გავიზარდეთ იქამდე, სანამ 0-დან 1000 გამომწერამდე მივახციეთ YouTube-ზე. და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, თითოეული თქვენგანის ჩართულობა, თითოეული ლაიკი, თითოეული კომენტარი, თითოეული subscribe-ი ჩვენთვის არის ძალიან დიდი მოტივაცია და ჩვენთვის არის ნიშანი იმისი, რომ რეალურად ვაკეთებთ ისეთ რაღაცას, რაც თუნდაც ცოტა ახალ ადამიანს, მაგრამ ვიღაცას მაინც აინტერესებს და თუნდაც ერთი ადამიანის ცხოვრება რომ შეცვალოს ამ ყველაფერმა, უფრო სწორად ცხოვრების შეცვლა ცოტა ხმამაღალი თქმია, მაგრამ ერთ ადამიანს მაინც რომ დაეხმაროს ჩვენ მიერ შექმნილი კონტენტი რაღაცაში, ჩვენთვის უკვე ღირებულია ამ საქმის კეთება. ამიტომ დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ ყველას, იმას, იმ ადამიანებს, ვინც ჩვენ ვიდეოებს უყურებთ, იმ ადამიანებს, ვინც გამოიწერა ჩვენი YouTube არხი, 1000 მადლობა და ვისურვებდი, რომ შემდეგი მიღწევებიც მალე გქონოდეს, ალბათ შემდეგი, რა ვიცი, 5000, 10000, 100000 და ასე შემდეგ. მოკლედ, მეგობრებო, ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად, ველოდებით ჩვენ ვიდეოებს, უყურებთ, აქტიურად ხართ ჩართულები. ჩვენ ვეცდებით, რომ გავაგრძელოთ ეს საქმიანობა და შევქმნათ მაქსიმალურად საინტერესო, საჭირო, პრაქტიკული და ღირებული კონტენტი თქვენთვის და თქვენგანაც იგივეს მოულოდნელი გვაქვს, რომ ჩაერთოთ, იაქტიუროთ, მოიწონოთ, გააზიაროთ და ასე შემდეგ. მოკლედ, დიდი მადლობა კიდევ ერთხელ და მომავალ შეხვედრამდე.